კობახიძემ გუშინ წაიტანა, ჩვენ ისე კარგად მუშაობთ, რომ კვერცხი 46 თეთრი ღირსო აგერ რომ მე მიღასწავლითო და ნახევარ კილო ხორცი 10 ლარად შეგიძლიათ თავისუფლად იყიდეთო საქონლის და ღორისო. მე უკეთეს გეტყვით, მეგობრებო, უფასოდ მოგცემთ რიგდება, ასე ვთქვათ, კვერცხიც და საქონლის და ღორის ხორციც. კვერცხი ქათმის არის, ნუ ზოგი ბატის არის, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს საქართველოს პარლამენტში და საქართველოს მთავრობაში. მაგალითად, იგივე კობახიძის კვერცხი, რა ვიცი, უფასოდ არ გეკუთვნით? ან დამპალი ხორცი საქართველოს პარლამენტში და იმაში როდებს, რა ქვია, მთავრობაში სავარძლებში. ეგენი ხო უფასო არის. მართალია არ იჭმევა, უვარგისია სახმარად, ვირის არის, რა ვიცი, შეიძლება გამორიცხული არის ცხენის, მაგრამ ეგ არის რა. აი ასე. კობახიძე გთავაზობთ 10 ლარად, მე გთავაზობთ 0 ლარად. საქართველოს პარლამენტისა და მთავრობის სავარძლებში დევს. მიდით და აიღეთ..